გამარჯობა, ეს გადაცემა მსოფლიო კინოპრემიერები კაცს მიღმა, მე რუსკა გიორგაძე ვარ. მელოდრამების მოყვარულთათვის საქართველოს კინოთეატრებში ამკვირიდან სიყვარულის გზა გამოდის, სადაც მთავარ როლს თანამედროვეობის ერთ-ერთი უსიმპატიურესი მსახიობი სკოტის ბუდი თამაშობს. სიყვარულის გზა ნიკოლას პარქსის ამავე სახელწოდების ნოველის ეკრანიზაცია, რომელიც თქვენთვის კინოეკრანებზე ბედის ვარსკვლავის ბრალიას შემქმნელებმა გააცოცხლეს. Hey. Keep it. Sparksi თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ავტორია. მისი წიგნები გამოსვლისთანავე ბესტსელერი ხდება და განსაკუთრებით თინეიჯერებს შორის სარგებლობს პოპულარობით. გამონაკლისი არც 2013 წელს გამოშვებული სიყვარულის გზა ყოფილა, რომელმაც რომანტიკული და დაბრკოლებებით აღსავსე სასიყვარულო ისტორიების მოყვარულთა გულები მარტივად დაიპყრო. ნიკოლას პარქსი წერს საერთო ფორმულით. მის თითოეულ ნაწარმოებში არის შეყვარებული წყვილი, ადამიანი, რომელიც საკუთარი საოცარი სიყვარულის ისტორიას იხსენებს და აუცილებლად არის ბევრი წინააღმდეგობა, თუმცა ბედნიერი ფინალი. ნიკოლას პარქსის არაერთი მოთხრობა იქცა ეკრანიზაციად. ამჯერად კინოკომპანია ფოქსმა ფილმად სიყვარულის გზა აქცია. მთავარი როლები კი მელოდრამაში სკოტ ისტვუდმა და ბრიტ რობერტსონმა განასახიერეს. I met a girl. You meet girls all the time. ფილმის სიუჟეტი სიყვარულის ორი ისტორიის გარშემო ვითარდება. 91 წლის ირა ლევინსონი საკუთარი არაჩვეულებრივი მეუღლისა და მათი სიყვარულის შესახებ ახალგაზრდა სოფის უყვება, რომელსაც როდეოს ვარსკვლავი ლიუკ კოლინსი უყვარს, თუმცა ლიუკის სიცოცხლისთვის სახიფათო საქმიანობა საფრთხეს უქმნის მათ სიყვარულსა და ერთობლივ მომავალს. This is my life. It's all I know. Framed receipt. ძალიან გამიხარდა, როდესაც დამირეკეს და მითხრეს, რომ როლზე დამტკიცებული ვიყავი. ადრე ასეთი რეაქცია არაფერზე მქონია. სიყვარულის გზაში თამაშმა ჩემი კარიერული გზა შეცვალა და რა თქმა უნდა უკეთესობისკენ. ჩემს ოთახში ჩარჩოში ჩასმული წარწერა ბედნიერების წამი მაქვს, რომელიც ჩემთვის მნიშვნელოვანმა ადამიანმა მისახსოვრა. სწორედ ამ სატელეფონო ზარისას მივხვდი, რას ნიშნავს ბედნიერების წამი. სწორედ ასეთი მომენტები ქმნის ბედნიერებას ჩვენ ცხოვრებაში. მახსოვს, როდესაც სკოლაში ვსწავლობდი, დიდხანს ფიქრობდი თუ რამ სურდა ცხოვრებაში. ვაკეთებდი არჩევანს სამსახიობო კარიერასა და სხვა საქმიანობებს შორის. ფიქრობდი, გამოვიდოდა თუ არა ჩემგან კარგი მსახიობი. ძალიან მიყვარდა ფილმები და მინდოდა მეც ამ ყველაფრის ნაწილი ვყოფილიყავი. საბოლოოდ არჩევანში ჩამოყალიბდი და ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ვარ და ისეთ ფილმში ვთამაშობ მთავარ როლს, როგორიც სიყვარულის გზა. ლიუკი ძალიან რთული პერსონაჟია. ის არ გავს ჩემი ნოველის სხვა პერსონაჟებს. არ არის მათსავით რომანტიკული და თანაც ძალიან ჯიუტია. მაგალითად, ის პირველ პაემანზე ყიდულობს ყვავილებს, მაგრამ არა ვარდების მთელ თაიგულს. არასდროს მიდის სოფისთან ლიმუზინით, მისი გადარწმუნება შეუძლებელია, თუნდაც ყველაზე საყვარელ არსებას კარგავდეს. ყვავილები მისი რომანტიკულობის მწვერვალია. 2014 წლის აპრილში უკვე საბოლოოდ გახდა ცნობილი, რომ ნიკოლას პარქსის რიგით მე-17 ნოველა სიყვარულის გზა ფილმად იქცეოდა. მის რეჟისორად ჯორჯ ტილმან უმცროსი მიიწვიეს და მთავარი როლები ჰოლივუდის ორ ამომავალ ვარსკვლავს ანდეს. გადაღებები 2014 წლის ივნისში დაიწყო. ლოკაცია ჩრდილოეთ კაროლინას ორი ქალაქი, ვილმინგტონი და უინსტონ სალემი აირჩიეს. სამუშაო პროცესმა ჯექსონვილში გადაინაცვლა, სადაც როდეოს სცენები გადაიღეს. სიყვარულის გზა საქართველოს კინოთეატრებში უკვე ამგვარი დაგელოდებათ. Requires sacrifice always.